მოგესალმებით ქალების ნარატივის მაყურებელს. მე ირმა დაუშვილი ვარ. უფრო მეტად ალბათ როგორც კომპანია დიოს დამფუძნებელს მიცნობთ. თუმცა დღეს ბიზნეს ფედერაცია ქალები მომავლისათვის სამეთვალყო საბჭოს წევრის მანდატით ქალების ნარატივის ეთერში ლიდერი წარმატებული, მოტივირებული და საქმიანი მაყურებლისთვის რამდენიმე საინტერესო ამბის გაზიარებას შევეცდები. რამდენიმე წუთში სტუმარი შემოგვიერთდება. იქამდე მრავალსაუკუნოვანი ქართული საიუველირო მემკვიდრეობაზე და ნაკეთობებზე უნდა მოგიყვეთ, რომელიც წლებია, რაც ბაზარზე ერთ-ერთი ყველაზე სასურველი, მოთხოვნადი პროდუქციად არის აღიარებული. ეს ზარაფხანაა. საწარმოში მიკერძოების გარეშე შემიძლია ვთქვა, რომ ხელოვნების ნიმუშები ყოველდღიურად იქმნება და ისტორიული ნივთები ცოცხლდება. რა გზას გადის პროდუქცია ჩანაფიქრიდან მომხმარებლამდე და როგორია კომპანიის სამომავლო გეგმები, მოკლე სიუჟეტით ვნახავთ და ამის შემდეგ უკვე ქეთი გოგნაძესა განაგრძობთ საუბარს. იმ დროს, როდესაც თბილისის კოლორიტულ უბანში, შარდენისა და ვერცხლის ქუჩებზე განლაგებული პატარ-პატარა საიუველირო სახელოსნოების ოქრომჭედლები გაერთიანდნენ, თბილისის საიუველირო ფაბრიკა დაარსდა. ქარხანა, რომლის გამოცდილებაც 1000 წრეულებს ცდება, ბიზნეს ისტორია კი 1939 წლიდან იწერება. ამიტომაც მოდით ამ პერიოდიდან დავიწყოთ. საწარმოებისაკენ მარტივი არ ყოფილა, ტრადიციულად იყო ბევრი შრომა, ცვლილება, დაბრკოლება, იცვლებოდა როგორც სახელი, ასევე ადგილმდებარეობა და მფლობელი. ერთადერთი რაც უცვლელად შენარჩუნდა დღემდე ეს ხარისხია და მიზანი, რომ ყოფილიყო მოწინავე საოქრომჭედლო საქმიანობაში. ცვლილებები კი 2005 წელს დასრულდა, როდესაც საწარმო კერძო საკუთრება გახდა და ასე შეიქმნა საიუველირო კომპანია ზარაფხანა. ხაზგასასმელია ის, რომ ყველა პროდუქცია, რომელიც ჩვენ გავაქვს დღეს მაღაზიებში წარმოდგენილი, არის დამზადებული საქართველოში თავიდან ბოლომდე. რითაც ძალიან ვამაყობთ. გაიზარდა ასევე ოქროს რაოდენობის დამუშავება, რომელიც საბოლოო ჯამში სამკაულის რაოდენობაზეც აისახება და ასე ვთქვათ, სხვადასხვა ტექნოლოგიებით იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ მაინც უფრო ტრადიციულად ვამზადებთ ჩვენ სამკაულს, იმიტომ რომ არის ხელნაკეთი. ვცდილობთ ხოლმე ჩვენს მოხარებებს შევთავაზოთ რაღაცა სიახლეები თვითონ სამკაულის დიზაინის კუთხით და რაც თავარია ისტორიული კუთხით. ზუსტად მაგით ვამაყობ, რომ ყველა ჩვენს სამკაულის უკან დგას რაღაც დიდი ისტორია და იდეა. ზარაფხანაში შექმნილ თითოეულ ნაკეთობას საკუთარი ისტორია აქვს და ვიდრე მომხმარებლებამდე მივა, სამკაული რთულ და ხანგრძლივ გზას გადის. პირველი ეტაპი შემოქმედებითი პროცესია, რომლის განმავლობაშიც მთელი გუნდი რამდენიმე იდეის გარშემო ტრიალებს, შემდეგ კი ერთ კონცეფციაზე თანხმდება და იწყება ესკიზზე მუშაობა. აქ ყველაფერი ხელით იხატება. პროგრამულად გადადის 3D ვერსიაში, ხდება მისი დახვეწა ნატურალური ზომებისა და ფორმების მიხედვით და გადის პირველად სამხატვრო საბჭოზე დასამტკიცებლად. დამტკიცებული სახის ესკიზი კი გადაეცემა იუველირ მემოდელეს, იჭრება ყალიბი და ხდება მისი ოქროში ჩამოსხმა. ეძლევა სრულყოფილის სახე, მუშავდება, პრიალდება, ისმება ესკიზში განსხვავებული ქვები, გადის ხარისხის კონტროლს და საბოლოო პროდუქტი უკვე მეორედ გადის სამხატვრო საბჭოზე დასამტკიცებლად. ჩვენ პროდუქციაში ძირითადი ადგილი უკავია ბრილიანტს. ყველა ეტაპზე ისინჯება ქვები. როგორც მიღებისას, ქვების შესყიდვისას, სათითაოდ ყველა ქვა ისინჯება. აჯერადი ლუპით და სათანადო ხელსაწყოების გამოყენებით. ნებისმიერი ჩვენი ნაკეთობა წარმოების ყველა ეტაპზე გადის ხარისხის კონტროლს. ხარისხის კონტროლის ექსპერტის დასტურის გარეშე არც ერთი ნაკეთობა არ მიდის შემდეგ ეტაპზე, რაც მერე შედეგია იმისა, რომ აუცილებლად მაღალი ხარისხის ნაკეთობა მიდის მომხმარებლამდე. კრეატიული გუნდის მუშაობის შემდეგ ნაკეთობის სრულყოფილი ესკიზი იუველირის ხელში გადადის, რომელიც ასხამს ხორცს, კრეატიულ იდეას, რის შემდეგაც ნაკეთობა უკვე სერიულ წარმოებაში ეშვება. ველოდებით ახალი კოლექციის გამოშვებას რამდენიმე დღეში, რომელიც არის ეკატერინა ჭავჭავაძე-დადიანის კოლექციას ასევე ძახით. ამ ინსპირაცია წარმოვიდა იქიდან, რომ
დავით დადიანმა სამკაული აჩუქა, რომელიც დამზადებიდნენ სპარსეთში თავის დროზე, რომელიც იყო მაგ დროისთვის რაღაცა არნახული და სასწაული. ეს თქვათ ეს ინსპირაცია. თან იქ საინტერესო ისტორია იყო ის, რომ ნიკოლოზ ბარათაშვილს უყვარდა ეკატერინე და ესე ვთქვათ ამ სამკაულის ჩუქებამ რაღაც მომენტში გადაწყვიტა, შეიძლება ესე ითქვას, ეკატერინეს არჩევანი მამუკაც მიუღია. ბოლო პერიოდი კომპანიისათვის შეიძლება ითქვას, რომ გარდამავალი ეტაპია, რადგან კომპანიაში შეიცვალა მმართველი გუნდი, შეიცვალა კომპანიის მიმართულება და პოზიციონირება ბაზარზე. მიმდინარეობს ტექნოლოგიური პროცესების დახვეწა და განახლება, რაც პირდაპირ კავშირშია კომპანიის სტრატეგიულ გეგმებთან, როგორებიც არის მაგალითად კორპორატიული სეგმენტის განვითარება და ქართული საიუველირო ბრენდის სრულყოფილი წარდგენა ქვეყნის საზღვრებს გარეთ. იხვეწება არსებული და იქმნება ახალი სერიული ნაკეთობები. გარდა ამისა, რამდენიმე დღეა, რაც ზარაფხანამ საზეიმოდ წარმოადგინა ახალი მაღაზია სალონი სავაჭრო ცენტრი გალერეაში. კომპანიის წარმატების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ბრენდის 80-წლიანი გამოცდილება. 1929 წლიდან უძველესი საოქრომჭედლო ხელოვნების განვითარებით და თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით ჩვენს მიერ შექმნილია უმნიშვნელოვანესი კოლექციები. ზარაფხანა საქართველოს მასშტაბით წარმოდგენილია 6 საფირმო მაღაზიით, გალერეა თბილისში გავხსენით კიდევ ერთი მაღაზია, რომელიც განსხვავებულია თავისი სტილით და დიზაინით. 2019 წლის გეგმებში ასევე საიუველირო კამპანია, რომელიც ზარაფხანას 80 წლის იუბილეს მიეძღვნება. შედეგად საზოგადოებასა და მომხმარებლებს კომპანიისაგან სიახლეები არც მიმდინარე და არც მომავალ წლებში მოაკლდება. ქეთი უკვე შემოგვიერთდა სტუდიაში. პირველ რიგში მადლობა მას, რომ იღებს მონაწილეობას გადაცემაში. მოგესალმებით ირმა, მივესალმები გადაცემის მაყურებლებს და მადლობას მოგახსენებთ სტუმრობის გადაცემაში მონაწილეობისთვის. ქეთი, მე ვიცი რომ ძალიან დიდი ხნის და საინტერესო ისტორია აქვს ზარაფხანას. ხომ არ გაგვიზიარებდით ამ ისტორიას ჩვენი მაყურებლებისთვის? ნამდვილად გეთანხმებით ირმა, ზარაფხანა ერთადერთი საიუველირო ქარხანაა საქართველოში და ამას ძალიან ამაყად ვამბობ, რომლის ისტორია და გამოცდილება საცლეულებს ხდება და 1929 წლიდან იწერება. კომპანიას არც ერთი დღე არ შეუწყვეტია ფუნქციონირება და იმ რთულ პერიოდში, როგორც 90-იანი წლები იყო, ალბათ იცით თქვენ, როდესაც არ იყო დენი და ტრანსპორტი, თანამშრომლები დადიოდნენ ფეხით ქარხანაში, ელოდებოდნენ თუნდაც 1 საათი დღის განმავლობაში, რომ შუქი ყოფილიყო და თავის საქმე განეხორციელებინათ. თვებოდნენ გირჩებზე, ხის შეგროვებულ ხის ნაფოტებზე და ასე აკეთებდნენ იმ დიდი სიყვარულით საქმეს, რამაც დღემდე კომპანია ესეთი მოიყვანა ამ ეტაპზე და ჩვენ ვცდილობთ ყოველთვის, რომ ეს დავაფასოთ, ეს თანამშრომლები ბევრი დღესაც ჩვენთან მუშაობს და აგზელებს თავის საქმიანობას ისევ იგივე ენთუზიაზმით, იგივე შრომით და ენერგიით და სიყვარულით და ჩვენ ამას ყოველთვის ხას უზვალ, რაც ყოველთვის გამოგვარჩევს ალბათ სხვა კომპანიებისგან. თითქმის 80 წელი სრულდება როგორც უყურებ. რა თქმა უნდა, მომავალი წელი იქნება ჩვენთვის საკმაოდ აქტიური წელი, ვინაიდან 80 წლის იუბილე გვისრულდება და იქნება საიუბილეო კამპანია და უამრავ სიახლეს შევთავაზებთ მომხმარებელს და საკმაოდ საინტერესო და სასიამოვნოსაც. და საინტერესო 80 წელი იყო ლიდერი და შეთავაზა ყოველთვის საინტერესო პროდუქცია ქართულ მომხმარებელს და რა არის ამისი ძირითადი განსაზღვრელი, როგორ ფიქრობთ თქვენ? იცით, ერთ-ერთი ფაქტორი სწორედ ეს მრავალწლიანი გამოცდილებაა, ასევე არის ახალ ტექნოლოგიებთან შერწყვა ძველის და სიყვარულით ნაკეთობა, სანდოობა, მაღალი ხარისხი, რაც უხილავ ჯაჭვს ქმნის ჩვენსა და მომხმარებელს შორის, რომელიც ალბათ მუდმივად ლიდერის პოზიციაში გვაყენებს. ძალიან საინტერესოა და იქნებ ორიოდი სიტყვით თქვენი როლის შესახებ ამ კომპანიაში და მოღვაწეობის შესახებ. ჩემი მოღვაწეობა არ შემოიფარგლება ბევრი წლით. 2016 წლიდან ჩავუტეკი კომპანიას სათავეში, რომელიც ვფიქრობ, რომ როგორც ქალისთვის ძალიან სასიამოვნო პროცესია და ძალიან სასიამოვნო, მაგრამ ძალიან რთულია და დიდი პასუხისმგებლობაა შეინარჩუნო საიუველირო მემკვიდრეობა და განავითარო მუდამ იყო წამყვანი ქვეყანაში. ძალიან ბევრი პროცესი შეიცვალა, აქტიური მონაწილეობა მივიღეთ ბაზარზე, საერთაშორისო ბაზარზე, საიუველირო გამოფენებზე ვიღებთ მონაწილეობას, კომპანიის სტრატეგია და მიმართულებები შეიცვალა, ვცდილობთ ყოველდღე დავხვეწოთ პროდუქტი ჩვენი და მომხმარებელს მაღალი ხარისხი შევთავაზოთ.
და იცით რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი არა მარტო ის რომ ამ კომპანიას ხელმძღვანელობ გუნდი რომელიც უკან გიდგას ეს არის ძალიან ძლიერი იარაღი შენთვის და კომპანიის წარმატების წინაპირობა და საწინდარი რაღაცა ყური მოპკარით ახალ კოლექციას სადაც ნახსენებია ეკატერინე ჭავჭავაძე და რატომ ეკატერინე ჭავჭავაძე იცით რა არის იდეა ძალიან ბევრი იყო ინსპირაცია მოდის ნამდვილად მე-19 საუკუნის ყველაზე გამორჩეული ფიგურა ეკატერინე ჭავჭავაძე რომელიც თავისი სიძლიერით თავისი ნიჭიერებით მომხიბვლელობით ნერგავდა მუდამ სიახლეს პატივსცემდა ტრადიციებს და ორიენტირებული იყო მომავალზე ქალი რომელმაც საომავლობას შემოუნახა შეუფასებელი რამ, რასაც ნიკოლოზ ბარათაშვილის ლექსების ხელნაწერი ქვია, თავად პოემა ბედი ქართლისა. მისი უშუალო მონაწილეობით და დამსახურებით დღეს ჩვენ გვაქვს საგვარეულო ბიბლიოთეკა დადიანების. შეუფასებელია მისი ღვაწლი ვეფხისტყაოსნის ფრანგულ ენაზე თარგმნაში და ქართული კულტურის პოპულარიზაციაში საზღვარგარეთ. ესე იგი თქვენ ფიქრობთ, რომ ეს არის ინსპირაცია საქმიანი ქალბატონების სამკაულის შესაქმნელად. გმადლობთ ქეთი. სულ რამდენიმე წუთში კიდევ ერთი ძალიან წარმატებული ქალბატონი უნდა წარმოგიდგნოთ, რომელიც სოფლიოში ლიდერ აუდიტორულ საგადასახადო და საკომუნიკაციო კომპანიის ქართული ოფისს წარმოადგენს. გლობალურ ბაზარზე სერვისების შეთავაზების კუთხით ზრდაზე ორიენტირებული ბიზნეს კომპანიას ჯერ ანუკა ჯოხაძე გაგვაცნობს. აუდიტორული კომპანია RSM მსოფლიოში ერთ-ერთი მსხვილი აუდიტორული, საგადასახადო და საკონსულტაციო ქსელია. კომპანიას 100-ზე მეტ ქვეყანაში შეხვდებით, მათ შორის საქართველოშიც, სადაც RSM 2008 წლიდანაა წარმოდგენილი. კომპანიამ ქართულ ბაზარზე გამოჩენიდან სულ რაღაც 5 წელიწადში ქართული აუდიტორული კომპანიების ათეულში მოწინავე პოზიციის დაკავება შეძლო. როგორც კომპანიაში ამბობენ, ეს ის ადგილია, სადაც თქვენი ზუსტად ესმით. ჩემი კომპანიის დაფუძნებისთანავე ალბათ ძირითადი მიზანი და მისია ჩვენი იყო, რომ ზუსტად გაგვიგო ჩვენი კლიენტი კომპანიების სურვილები, ამოცანები და მიხმარებოდით მათ ამ ამოცანების გადაწყვეტაში და ძალიან მოხარული ვარ, რომ ზუსტად შეესაბამება ეს სლოგანი და ჩვენი კომპანიის ალბათ შინაგანი განწყობაც ერთმანეთს და ჩვენი ფოტოებზე არის დატანილი ის ძირითადი ღირებულებები, რაც RSM-ს მთელი მსოფლიოს მასშტაბით ახასიათებს, ეს არის ხარისხზე ორიენტირებულობა, თანამშრომლების მუდმივი წახალისება და თქვათ მათი ზრდის ხელშეწყობა, მოვალზე ორიენტირებულობა და ის, რომ აუცილებლად ზუსტად უნდა პასუხობდეს თავის კლიენტების მოთხოვნებს. RSM-ის კლიენტები როგორც სამეწარმეო ბიზნეს კომპანიები, ისე სხვადასხვა ბიზნეს სექტორში წამყვანი მულტინაციონალური და ფინანსური ინსტიტუტები არიან. ისეთები, რომლებიც როგორც ადგილობრივ, ისე გლობალურ ბაზარზე ფუნქციონირებენ. კომპანიას ამ ეტაპზე 2 ოფისი აქვს, სადაც 70-მდე ადამიანია დასაქმებული. როგორც RSM-ის მენეჯმენტი ამბობს, მათთვის მნიშვნელოვანია მაღალკვალიფიციური თანამშრომლები, რომელთა ზრდასა და განვითარებაზე კომპანია ყოველდღიურად ზრუნავს. RSM საქართველოს თავად აქტიურად მიგვაჩნია ჩვენი პროფესიონალები, ვინაიდან ზუსტად თანამშრომლები ასრულებენ მნიშვნელოვან როლს ჩვენი კლიენტებისთვის მაღალკვალიფიციური მომსახურების მიწოდებაში. რაც შეეხება დასაქმების პოლიტიკას, უმთავრესი პრინციპია კვალიფიციური და პროფესიონალი კადრების მოზიდვა, შენარჩუნება და მათი შესაძლებლობების გავითარება, აგრეთვე გამოცდილების მაქსიმალურად გამოყენება. განსაკუთრებულ მნიშვნელობას ვანიჭებთ თანამშრომლების არსებული კომპეტენციების განვითარებას და ამისთვის პერიოდულად, შეიძლება ითქვას, წელიწადში რამოდენიმეჯერ უტარდება შესაბამისი ტრენინგები. კომპანიაში ფინანსურ აუდიტთან ერთად იურიდიული მომსახურების სფეროც ვითარდება. RSM-ის გუნდი მომხმარებლებს იურიდიულ კონსულტაციებთან და რეკომენდაციებთან ერთად საადვოკატო მომსახურებასაც სთავაზობს. შევერთი RSM საქართველოს გუნდს 2018 წელს. ამ ეტაპზე ჩვენი მთავარი ამოცანა არის იურიდიული მიმართულების გაძლიერება და გაფართოება. თუმცა დღეისათვის უკვე შეგვიძლია შევთავაზოთ მომხმარებლებს ძალიან ფართო მომსახურების ძალიან ფართო სპექტრი. დაწყებული ჩვეულებრივი რეკომენდაციების, კონსულტაციების მიცემით, დამთავრებული სხვადასხვა ტიპის სამართლებრივი დასკვნების მომზადებით.
ამასთანავე, რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია, დღეისათვის ჩვენ ვთავაზობთ ჩვენს მომხმარებლებს საადვოკატო მომსახურებას ყველა კატეგორიის საქმეებზე და ყველა ინსტანციის სასამართლოში, საახსოლებო წარმოებაში მათი ინტერესების დაცვას და ბევრ სხვა საინტერესო სერვისს. კომპანიაში ამბობენ, რომ იყო RSM-ის წევრი ნიშნავს გლობალურ ცოდნაზე გქონდეს ცდომა, რაც აქ დასაქმებულების გამოცდილებას კიდევ უფრო უსვამს ხაზს, რითაც RSM-ი როგორც ადგილობრივ, ისე მსოფლიო ბაზარზე პოზიციონირებასა და დიფერენცირებას უკვე მრავალი წელი ახერხებს. აუდიტორული საგადასახადო საკონსულტაციო ქსელი, რომელიც 120 ქვეყანაშია წარმოდგენილი, 760 ოფისს მოიცავს და მსოფლიოს მასშტაბით 43000 პროფესიონალს აერთიანებს. ეს RSM-ია, რომელიც საქართველოს ოფისის კომერციულ დირექტორს ახლა სტუდიაში მასპინძლობთ. მოგესალმებით, თეა. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, RSM-ი გახლავთ წამყვანი აუდიტორული საგადასახადო და საკონსულტაციო უმსხვილესი გლობალური ქსელი, რომელიც ჯერ კიდევ 1964 წელს დაარსდა. იგი წარმოდგენილია 120-ზე მეტ ქვეყანაში, მოიცავს 800-მდე ოფისს და 43000-ზე მეტ პროფესიონალს. RSM-ი გახლავთ პირველი აუდიტორული კომპანია, რომელმაც ჯერ კიდევ ერთიანი აუდიტის მეთოდოლოგია 1993 წლიდან დანერგა, იგი განსაკუთრებით გამოირჩევა ხარისხის კონტროლის უმაღლესი სტანდარტით. RSM-ი გახლავთ რიგით მე-6-ე საგადასახადო გლობალური ქსელი, რომლის წრიულმა მაჩვენებელმა 2017 წელს 5 მილიარდს გადააჭარბა და 5,6%-იანი ზრდა აჩვენა, რაც საკმაოდ შთამბეჭდავი გახლავთ და სწორედ ამიტომ 2017 წელს RSM-ი დასახელდა როგორც წარმატებულ ქსელურ კომპანიად. როდის შემოვიდა RSM-ი საქართველოში? RSM-ი საქართველოში შემოვიდა 2010 წელს, მანამდე ჩვენ ვოპერირებდით ადგილობრივი აუდიტორული ქსელის კარტოჯგუფის სახელით. ლოკალური კომპანია საკმაოდ მიმზიდველი გახდა გლობალური ქსელისთვის და მათთან მოლაპარაკების შემდეგ ჩვენ RSM-ის ბრენდის ქვეშ გავერთიანდით. ამას საშუალება მოგცა მათ ცოდნასა და გამოცდილებაზე ქონოდა წოდომა. RSM-ის ბრენდის ქვეშ ყოფნა საკმაოდ დიდი პასუხისმგებლობაა. ჩვენ გაერთიანებული ვართ ერთიანი ღირებულებების ქვეშ, რომლის ქვაკუთხედით სწორედ კლიენტი კომპანიების მათი გაგება და მათი მოთხოვნების შესაბამისად უზრუნველყოფა. RSM-ის სლოგანი ზუსტად შეესაბამება ჩვენს პოზიციონირებას, როდესაც თქვენი ზუსტად ესმის. და ასევე მინდა დავამატო, რომ ესე იგი RSM სათავეში უდგას ქალბატონი ჯინ სტეფენსი, რომელთაც ჩვენ ძალიან ვამაყობთ. იგი სწორედ ეს გამოირჩევა იმით, რომ ტოპ 10-ში წამყვან აუდიტორულ კომპანიებში ერთადერთი ქალია, რომელსაც აუდიტორულ კომპანიას მართავს. ეს ძალიან საინტერესოა და საინტერესო ისტორიაა და რამდენადაც ხვდებით თითქმის 10 წელი უკვე შეგისრულდა თქვენ და რა მოგიტანათ ამ 10 წელმა თქვენს კომპანიას და რა მიმართულებით უფრო გაფართოვდით, როგორც ვთქვით, აიყო ყველაზე საინტერესო პორტფოლიო თქვენს შეთავაზებებში. როგორც უკვე აღნიშნეთ, ჩვენ 10 წელი შეგვისრულდა. აღნიშნავთ მდგრადი განვითარებით მიღებულ შედეგებს. გლობალურ ქსელთან წოდომა საშუალებას გვაძლევს ქსელის გაიდლაინების მიხედვით მუდმივად სრულყოთ აუდიტის მეთოდოლოგიის ჩატარება აუდიტის ეთიკის კოდექსის დაცვით. მუდმივად ხორციელდება RSM-ში შიდა ხარისხის კონტროლი. და სანამ დავამთავრებთ საუბარს, ორი სიტყვით თქვენ შესახებ და თქვენი სამომავლო გეგმების შესახებ. კი ბატონო, ესე იგი 2015 წელს ჩვენ ჩავატარეთ კვლევა და შემოვიყვანეთ საქართველოში წარმატებული ERP სისტემების გლობალური საბიზნეს ვანი, დავაფუძნეთ RSM საქართველოს Solutions-ი, რომელიც ინტეგრაციას ახდენს და ყიდის ლიცენზიებს. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ 2018 წელს საბიზნეს ვანი გახდა Oracle-ის NetSuite-ის ბიზნეს პარტნიორი. მე ამ კომპანიაში გახლავართ კომერციული დირექტორი, მუშაობ მის სტრატეგიულ გეგმებზე, მართავ გაყიდვების სრულ ციკლს და კოორდინაციას უწევ მარკეტინგულ და PR საქმიანობას.
დიდი მადლობა თია კაჭკაჭიშვილს ASM-ის საქართველოს კომერციულ დირექტორს მასწავლებლად და მასთან ერთად უნდა დავემშვიდობოთ მაყურებელსაც. შემდეგ 4 შაბათს ბიზნეს ფედერაცია ქალები მომავლისთვის BMG ჯგუფთან ერთად საინტერესო ქალბატონებს და ბიზნესებს გაგაცნოთ. მე კი ბედნიერ დღეს გისურვებთ.